მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიგე კვერენჩკილაძესთან ერთად. სააპელაციო სასამართლომ ბიძინა ივანიშვილის საჩივარი მოქალაქეობის მინიჭებასთან დაკავშირებით არ დააკმაყოფილა. დეტალებით პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა თამთა ჯანაძე ისაუბრებს. თამთა მოგესალმებით. მოგესალმებით, თორნიკე. სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის მინიჭებასთან დაკავშირებით ადვოკატები უსამართლოს უწოდებენ. ისინი აცხადებენ, რომ არსებობს არანაირი მტკიცებულება, რომლის საფუძველზეც მოსამართლე შეეძლო საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება ძალაში დაეტოვებინა. თავის მხრივ, სააპელაციო სასამართლოში აცხადებენ, რომ მათ ხელმძღვანელებს საქართველოს ორგანული კანონის შესაბამისად და ბიძინა ივანიშვილისთვის მოქალაქეობის მინიჭებაზე უარესი სამართლებრივი საფუძველი გახდა მის მიერ საქართველოსა და რუსეთის მოქალაქეობასთან ერთად საფრანგეთის მოქალაქეობის მიღება. მე ძალიან ღიმილით შევხვდი ამ გადაწყვეტილებას. იქიდან გამომდინარე, რომ სააპელაციო სასამართლომ დაადასტურა ჩვენი ეჭვი, რის გამო აჭიანურებდნენ 6 თვის განმავლობაში ჩვენი საჩივრის გახდებას. თქვენ იცით, რომ ჩვენ იანვარში აღვზარეთ ეს საჩივარი, 6 თვე დაჭირდათ იმისათვის, რომ ყოველგვარ დასაბუთების გარეშე ეთქვათ ჩვენთვის უარი აი ამ საჩივრის დაკმაყოფილებაზე. მიზანი ძალიან მარტივია, ისინი წელავენ დროს იმისათვის, რომ ბიძინა ივანიშვილმა ვერ მიიღოს მოქალაქეობა და შესაბამისად პროცესში როგორც საქართველოს მოქალაქე ვერ ჩაერთოს. ჩვენ ქონდა ძალიან დასაბუთებული სააპელაციო საჩივარი ყოველ მხრივ. ჩვენ ვასაბუთებდით, რომ პრეზიდენტის მიერ არაჯეროვნად იქნა განმარტებული და გამოყენებული შესაბამისი კანონმდებლობა. აქედან გამომდინარე, თუ სასამართლომ ეს არ გაიზიარა და როგორც ჩანს არ გაიზიარა, იურიდიული შეფასება არის ის, რომ სასამართლოს გადაწყვეტილება იქნება დაუცაბუთებელი და უკანონო. ვაპირებთ თუ არა გასაჩერებას, რასაკვირველია ვაპირებთ, გვესმის, რომ ეს ამას აქვს ძალიან ფორმალური ხასიათი, იმიტომ რომ საქართველოში დამოუკიდებელი სასამართლო არ არსებობს, მაგრამ ჩვენ ამას მაინც გავაკეთებთ იმისათვის, რომ მერე ეს ყველაფერი გავასაჩიროთ უფლებათა დაცვის საერთაშორისო ინსტანციებში. ბიძინა ივანიშვილის ადვოკატები პირველ რიგში აპირებენ გადაწყვეტილების უზენაეს სასამართლოში გასაჩივრებას და იმ შემთხვევაში, თუ უზენაესი სასამართლო უარყოფით გადაწყვეტილებას გამოიტანს, საქმე ევროსასამართლოში წავა. თუმცა ამავე დროს ისინი აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილს საარჩევნო პროცესში მონაწილეობაში ხელი არ შეეშლება, რადგან საქართველოს კანონმდებლობა მის საარჩევნო პროცესში მონაწილეობას ითვალისწინებს. გადაწყვეტილებიდან გამომდინარე, ერთი უნდა ვივარაუდოთ, ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში სასამართლო ემორჩილება მხოლოდ მიხეილ სააკაშვილის კაპრის და არა კანონმდებლობას. დრო ეს არის პროცესი, რომელმაც დაადასტურა ყველა ის პროცესი, რაც მიმდინარეობდა ფიზიკურ პირ ბიძინა ივანიშვილს უპირისპირდებოდა სახელმწიფო თავისი მართსაჯულების სისტემით სასამართლო. ეს არის სამარცხვინო გადაწყვეტილება, რაც მიიღო სასამართლომ დღეს ბიძინა ივანიშვილთან მიმართებაში, მაგრამ მიუხედავად ამისა გამომდინარე იქიდან, რომ კონსტიტუციის მიხედვით ევროპის მოქალაქის უფლება აქვს საარჩევნო პროცესში იყოს ჩართული მთელი პერიოდის განმავლობაში, ბუნებრივია მას უფლება აქვს იმყოფებოდეს საქართველოს ტერიტორიაზე. აქედან გამომდინარე, საფრთხე იმის, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოს ტერიტორიაზე ყოფნა აყოფნის საკითხი განიხილებოდეს, არ არსებობს. მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ ბიძინა ივანიშვილსა და მის მეუღლეს ეკატერინე ხვედელიძეს პრეზიდენტის ბრძანებულობის საფუძველზე მოქალაქეობა მას შემდეგ ჩამოართვა, რაც ბიძინა ივანიშვილმა პოლიტიკაში მოსვლასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიიღო და ამის შესახებ ღიად განაცხადა. მოგვიანებით კი საქართველოს სასამართლომ ბიძინა ივანიშვილის სარჩელი ნაწილობრივ დააკმაყოფილა და ეკატერინე ხვედელიძეს აღუდგინა მხოლოდ მოქალაქეობა. მადლობა თამთა, ეს თამთა ჯანაძე იყო. ქართულ ოცნებაში შემავალი პარტიების დაჯარიმების შესახებ სასამართლოს გადაწყვეტილებას ქართული ოცნების ადვოკატები გასაჩივრებენ. მათ ამ წუთებში სარჩელი შეაქვთ. საქალაქო სასამართლომ განაჩენი 27 ივნის გამოიტანა და გასაჩივრების ვადა 48 საათში იწურება. ადვოკატის განცხადებით კანონში არ არის განმარტებული, რას გულისხმობს გასაჩივრების 48 საათიანი ვადა პროცესის შემდეგ 48 საათს თუ გადაწყვეტილების ჩაბარებიდან 48 საათს. თბილისის საქალაქო სასამართლომ კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პოლიტიკურ პარტიებს 2.383.017 ლარის ოდენობის ჯარიმა და ეს რა. ენდიაიმ წინასაარჩევნო დაკვირვების წინასწარი შედეგები გამოაქვეყნა. ორგანიზაციის წარმომადგენლები 4 დღის განმავლობაში ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ აქტივობებს აკვირდებოდნენ. ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის პრეზიდენტის კენეთ ვოლეკის განცხადებით, ივლისში საქართველოში გრძელვადიანი დამკვირვებლები ჩამოვლენ. თუ რა წერია დასკვნაში პირდაპირ ეთერში თამთა სანიკიძე ისაუბრებს. თამთა, კონკრეტულად უფრო რა წერია ამ ენდიაის დასკვნაში?
მე ახლა ხელთ მიკავეა აი ეს ანგარიში, რომელიც რამდენიმე წუთის წინ გამოაქვეყნა ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის სპეციალურმა დელეგაციამ. ეს დელეგაცია ქვეყანაში 4 დღის წინ ჩამოვიდა, რათა მოეხდინა დაკვირვება წინასაარჩევნო პერიოდზე პოლიტიკური პარტიების აქტივობებზე და ზოგადად იმ პროცესებზე, რომლებსაც შეუძლია გავლენა მოახდინოს არჩევნების მსვლელობაზე. საკმაოდ ვრცელი დოკუმენტი არის და მე რამდენიმე მნიშვნელოვან პუნქტს გამომყოფ. დასაწყისშივე დელეგაციის წევრები შეშფოთებას გამოთქვამენ ქვეყანაში მზარდი პოლიტიკური პოლარიზაციისა და პოლიტიკურ ლიდერებს შორის კონსტრუქციული დიალოგის თითქმის არარსებობის გამო. ასევე ციტატა: პოლიტიკური მოწინააღმდეგებისგან ტრის ხატის შექმნა ჩვეულ პრაქტიკად იქცა, წერი ამ დელეგაციის დასკვნაში. და კიდევ ერთი: დასაწყისშივე პირველ ნაწილში დელეგაციის წევრები აქცენტს აკეთებენ მერეთში მომხდარ ინციდენტზე, რომელსაც 23 დღის წინ ჰქონდა ადგილი საზღვრისპირა სოფელში და როგორც აქ წერია, გასხოვებული შეხედულებების მქონე ჯგუფებს შორის მოხდა ძალადობრივი ინციდენტი, რასაც უნდა მოხვეს საფუძვლიანი და მიუკერძოებელი გამოძიება. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ ის კომენტარი, რომელიც ცოტა ხნის წინ გაკეთდა ენდიაიმ დელეგაციის წევრის მხრიდან. არჩევნები არის შესანიშნავი შესაძლებლობა უფრო გაღრმავდეს დემოკრატიული პროცესი ქვეყანაში. ჩვენი დელეგაცია შეშფოთებას გამოთქვამს მზარდი პოლიტიკური პოლარიზაციისა და დიალოგის არარსებობის გამო. შემაშფოთებელია პოლიტიკური ბრალდებები ადმინისტრაციული რესურსის არასწორად გამოყენებაზე. ბოლო ფაქტი მერეთში ეს იყო ძალადობრივი ინციდენტი და პასუხისმგებელი პირები უნდა დაისაჯონ. ასევე საჭიროა დამატებითი ძალისხმევა იმისთვის, რომ არჩევნების პროცესის მიმართ მოსახლეობაში ნდობა გაიზარდოს. ამავე დასკვნაში ენდიაის დელეგაციის წევრები კონკრეტულ რეკომენდაციებსა და რჩევებს აძლევენ, როგორც სახელისუფლებო გუნდს, ასევე ზოგადად პოლიტიკურ პარტიებს, ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, სამოქალაქო სექტორს, მედიას. ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია არის ის, რომ წინასაარჩევნო პერიოდში უნდა იყოს უზრუნველყოფილი ყველა პოლიტიკური მხარის თანაბერ პირობებში ჩაყენება. გარდა ამისა, გამახვილებული არის ყურადღება ეგრეთ წოდებულ მასთქერისთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ინიციატივაზე, რომელსაც პარლამენტი ახლა ამტკიცებს. და მთავარი რეკომენდაცია, რომელსაც ენდიაის აძლევს ხელისუფლებას, არის ის, რომ გადაიხედოს ვადები ან მასთქერის მოქმედების, ანუ ის იყოს მოქმედი არამხოლოდ არჩევნების დღემდე, არამედ არჩევნების შედეგების გამოცხადებამდეც. ჩვენი რეკომენდაციებია, რომ არჩევნები ჩატარდეს სამართლიანად. ასევე ჩვენი რეკომენდაციაა ყველა მხრის თანაბარ პირობებში ყოფნა, საარჩევნო პროცესის გამჭვირვალეობის უზრუნველყოფა, საარჩევნო კამპანიის დაფინანსების გამჭვირვალედ გამოყენება. უნდა გადაიხედოს და განიხილოს საარჩევნო კანონმდებლობაში დამატებითი ცვლილებები. ასევე ხელმისაწვდომობა მასთქერიზე, რომელიც უნდა გაგრძელდეს არჩევნების შემდეგ. დღეს ჩვენ ასევე ენდიაის დელეგაციის წევრებს დავუსვით შეკითხვა, რამდენად თანაბარ პირობებში არიან პოლიტიკური ძალები იმ ფონზე, როდესაც კონტროლის პალატა და შემდეგ უკვე საქალაქო სასამართლო თითქმის ყოველდღიურად აჯარიმებს ერთ-ერთ მთავარ პოლიტიკურ ძალას, ამ შემთხვევაში კოალიცია ქართულ ოცნებას, ასევე მის ლიდერს ბიძინა ივანიშვილს, მილიონობით ლარის ოდენობის ჯარიმებით. მაშინ როდესაც მისი ადვოკატები ამ ჯარიმებს უკანონოდ მიიჩნევენ, როგორც ენდიაის დელეგაციის წევრებმა განაცხადეს, მათი ფუნქცია არის საგამოძიებო ფორმა პროცესის წარმართვა, არამედ უბრალოდ ინფორმაციის შეგროვება მიმდინარე პროცესებზე, თუმცა იქვე დასცინეს, რომ იმ ახალი სტრუქტურების მიმართ ამ შემთხვევაში ისინი გულისხმობდნენ კონტროლის პალატის ფინანსური მონიტორინგის სამსახურს. ზოგადად გარკვეულ ნაწილში არსებობს კრიტიკა და ის მოუწოდებს ამ შემთხვევაში ამ სამსახურს, რომ აწარმოოს მხოლოდ გამჭვირვალე და კანონიერი დამოუკიდებელი გამოძიება. გარდა ამისა, ასევე ბოლო შეკითხვა დაისვა იმ ფაქტთან დაკავშირებითაც, რომ მიაჩნია თუ არა ინდიაის და მიიღო თუ არა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ხელისუფლების მხრიდან ხდება წინასაარჩევნო პერიოდში ადმინისტრაციული რესურსების უკანონოდ გამოყენება. ეს ინფორმაცია დაადასტურა ინდეიამ და თქვა, რომ ამის შესახებ ისინი ცნობებს ფლობენ და ერთ-ერთ ასეთ ფაქტად მათ მოიყვანეს პედაგოგების პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება სკოლებიდან, რასაც ინდეიი მიიჩნევს გაუმართლებლად და ფიქრობს, რომ მსგავსი ფაქტები უნდა შეწყდეს. თორნიკე, მადლობა თამთა. ინდიაის დასკვნაზე პირდაპირ ეთერში თამთა სანიკიძე საუბრობდა. კონტროლის პალატა ელიტა ბურჯის ფინანსურ მონიტორინგს განაგზობს. კომპანიის ფინანსური ბუღალტერი უკვე მესამე დღეა მოგელაძის უწყებას დაკითხვაზე იყავს. აუდიტების კითხვები ელიტა ბურჯის მიერ პოლიტიკური პარტიებისთვის გაწეულ მომსახურებას ეხება. ამჯერად კონტროლის პალატა ქარხნის პოლიგრაფიულ მუშაობით დაინტერესდა. საქმე ეხება პარტიისთვის მაისურების, ბანერების და სტიკერების, ასევე დროშების დამზადებას. ელიტა ბურჯის ბუღალტერი მენაბდე განმარტავს, რომ ამ ეტაპზე კონტროლის პალატას კომპანიამ ყველა დოკუმენტაცია წარუდგინა, თუმცა პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახურის კითხვები მხოლოდ პოლიტიკურ ორგანიზაციებთან გაფორმებულ ფინანსურ ხელშეკრულებებს ეხება.
ყველაფერი და ამის შესწავლა იმიტომ მიმდინარეობს, რომ კიდევ ერთხელ ჩვენ ქარხანას რაღაცა ჯარიმა დაეკისროს. Da, amas unda daedos is sapuzveli albat im tsifrebidan gamomdinare rasats stavloben rom tvkat chve ragatsa shegavati gauziet da arakomertsiuli fasebit gauketet is momsakhureoba da is arakomertsiuli fasebit milatetet is sakoneli razets aris saubari ბათუმში საქართველოს კონტროლის პალატაში გუშინ სამი ადამიანი დაკითხეს პარტია თავისუფალი საქართველოს შემომწირველ ბადრი ცინცკილაძეს და კონსერვატიული პარტიის ბათუმის რეგიონული ორგანიზაციის თავმჯდომარის დავით ბაციგაძეს 2 საათის განმავლობაში კითხავდნენ. ბათ კონტროლის პალატის წარმომადგენლები გუშინ დაუკავშირდნენ და დაკითხვაზე მისვლა თხოვეს. ცინცკილაძემ თავისუფალ საქართველოს 8000 ლარი, ხოლო დავით ბაციგაძემ კონსერვატიულ პარტიას 12000 ლარი შესწირა. იურისტ რამინ პაპიძის განცხადებით, თუკი კონტროლის პალატა აღნიშნულ პირებს უკანონო შემომწირველებად ჩათვლის, შესაძლოა მათ თანხის 5 მაგი ოდენობით ჯარიმა დაეკისროთ. გუშინ დამირეკა ვინმე ხორგუანმა და მეთქვა რომ დაბარებული ვიყავი აქ იუსტიციის სახლში მე 10 საათულზე კონტროლის პალატაში. მე დაკავშირებით რომ მე შევწილებული, აინტერესებს თუ კანონები ჩვენ ჩამოთვლილი თუ რომელი კანონის საფუძველზე საიდან რომ დავასაბუთო ეს თანხა, თუ საიდან მქონდა. შეკითხები იყო შემოსავლების შესახებ, ოჯახის ბიუჯეტის შესახებ, ძალიან კორექტულ ფორმაში. მაგრამ მე მგონი ხელისუფლება მაინც უფრო სხვა რაღაცებზე დააკეთებს განცხადებას ამ მონიტორინგზე და არა იმაზე თუ ვინ რამდენი შემოწირულობა შეიტანა. ანუ მოცემულ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე რომ 8020 ლარი გადაიხადა ბატონმა ბადრი ცინცკილაძემ პარტია თავისუფალი საქართველოს ასე ვთქვათ დეპოზიტზე, შესაძლოა ის 40000 ლარი დაჯარიმდეს თუ იქნება ამის სურვილი ხელისუფლების მხრიდან. სურვილი რა თქმა უნდა ჭალებში და ეს არ არის არ იქნება ობიექტური და კანონიერ გადაწყვეტილება. მასკერის პრინციპს პარლამენტი დღეს მეორე და მესამე მოსმენით დაამტკიცებს. სრულება საარჩევნო კოდექსში შედის კანონპროექტის მიხედვით საკაბელო კომპანიებს წინასაარჩევნო პერიოდში არჩევნების დანიშნვის დღიდან არჩევნების წინადღემდე მაუწყებლის სავალდებულო ტრანზიტი დაევალებათ. პარლამენტიდან ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს, ნოდარ მოგესალმებით დაგისმენთ. დიახტორნიკე, როგორც შენ უკვე აღნიშნე, 60-დღიან მასკერს დღეს პარლამენტი მეორე და მესამე საბოლოო მოსმენით უკვე რიგარეშე სესიებზე დააპტკიცებს. დღეს დეპუტატები კენჩს უკრიან გუშინ მეორე საკომიტეტო მოსმენაზე მიღებულ კანონპროექტს, რომელშიც შეტანილია უკვე სრულებების სანქციებთან დაკავშირებით და იგი შემდეგნაირად ჩამოყალიბდა და თუკი საკაბელო მაუწყებელი კანონით ვალდებულ პირობას არ შეასრულებს, მაშინ ის დაისჯება და მას ჯარიმის სახით 1 წლიანი ლიცენზიის ჩამორთმევა დაეკისრება. გუშინ ასევე გადაწყდა და დღეს უკვე მეორე მოსმენით გუშინ საკომიტეტო მოსმენით შევიდა კანონპროექტში ცვლილება იმასთან დაკავშირებით, რომ მასკერის პრინციპით ასე ვთქვათ ისარგებლებს თავად კავკასიაც და რაც იგი შემდეგი რედაქციით ჩამოყალიბდა და წაიწერა წინადადება, რომ ტელევიზია, რომელიც ფარავს 20%-ზე მეც ქვეყნისას, მაშინ ის ტელევიზია ისარგებლებს მასკერის პრინციპით. მთავარი შეუთანხმებელი საკითხი ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის ისევ რჩება ასე ვთქვათ მოქმედების ვადები, ანუ ოპოზიცია ითხოვს 60-დღიანი ვადა კიდევ 20 დღით, ანუ ხმების დათვლის პროცესში და ასევე არჩევნების საბოლოო გამოქვეყნებამდე, შედეგების საბოლოო გამოქვეყნებამდე გაგრძელდეს. მადლობა ნოდარ, პარლამენტიდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. უკვე მეორე დღეს საქართველოს 12 ქალაქში ქართულ ენასა და ლიტერატურაში ეროვნული გამოცდები მიმდინარეობს. თბილისიდან ტექნიკურ უნივერსიტეტში განათლების მინისტრი დიმიტრი შაშკინი და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე მივიდნენ. ეროვნული გამოცდების მეორე დღის დეტალებით გვანცა პაპავაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. გვანცა, როგორ მიმდინარეობს გამოცდა? დიახ, როგორც უკვე გითხარი, ამ წუთებში ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა მიმდინარეობს. ამ გამოცდას აბარებენ მესამე ნაკადის აბიტურიენტები. რეგისტრაციის პროცესი დღეს დილიდან 8 საათზე დაიწყო, გამოცდები კი 9 საათზე. აქ დილიდან მოვიდა ტექნიკურ უნივერსიტეტში, დილიდან მოვიდა განათლებისა და მეცნიერების მინისტრი დიმიტრი შაშკინი, ასევე გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ხატია დეკანოიძე. მათ უსინათლო აბიტურიენტი ესმა გუმბერიძე რეგისტრაციის გასავლელად მიიყვანეს. წელს ეროვნულ გამოცდებში ესმა საერთოდ მისი 5 თანაკლასელიც მონაწილეობს. ნაცვლად აბიტურიენტებისთვის ტესტები სპეციალურად ბრაილის შრიფტით დაიბეჭდა. როდესაც მე ვამბობ ყველას, პირველ რიგში მე მგულისხმობ იმ ბავშვებს, რომელსაც სამწუხაროდ აქვს პრობლემები ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. დღეს აბარებენ გამოცდილ ბავშვებს, რომელსაც ვერ ხედავ. ბავშვები, რომლებსაც აქვს პრობლემები მენესთან და ასე შემდეგ. მაგრამ ისინი არიან ჩვენი საზოგადოების სრული სრულყოფილი წევრებიდან. ძალიან კარგად იციან, რომ მათთვის განათლება პირველ რიგში ეს არის მომავალი და არის პერსპექტივა. დღესაც გავა სადღაც 16000-მდე აბიტურიენტი, ალბათ იმიტომ, რომ ქართული ენის ლიტერატურას ყველა აბარებს, ყველა აბიტურიენტი და ველოდებით, რომ დღესაც დღე ჩაივლის აბსოლუტურად უპრობლემოდ, როგორც გუშინ ყველა საგამოცდო ცენტრში.
დღეს ასევე გამოსებს აბარებენ სხვადასხვა ჯანმრთელობის პრობლემების მქონე აბიტურიენტები. აქ ასევე მოვიდა 18 ჯარისკაცი, რომლებმაც გუშინ ტესტირებაზე დასწრება ობიექტური მიზეზების გამო ვერ მოახერხეს. ჩვენ გვყავს პირველი ჯგუფის ინვალიდი, რომელიც მუშაობს. გვყავს ერთი ახალგაზრდა, რომელსაც ასე ვთქვათ, აუფეთქდა ცდის ჩატარების დროს. რაღაც ხელსაწყოები და თითები არ აქვს, ამიტომ მისთვის სამუშაო ადგილი არის უზრუნველყოფილი სპეციალ კომპიუტერით. და მისი პასუხები ამოიბეჭდება პრინტერზე და ისე იქნება გადაცემული გასასწორებლად. დღევანდელი ტესტირებაც ორ სესიად მიმდინარეობს. პირველი ნაკადი 9 საათზე შევიდა, ხოლო მეორე ნაკადი უკვე გამოცდების წერა 3 საათზე დაიწყებს. სტატისტიკური მონაცემები თუ რამდენი აბიტურიენტი არ დაესწრო და რამდენმა აბიტურიენტმა დააგვიანა გამოცდებზე, ამის შესახებ ცნობილი უკვე დღის ბოლოს გახდება. მადლობა გვანცა გამოცდების ეროვნულ გამოცდებზე გვანცა პაპავაძე საუბრობდა. მეორე დღეა მერის კეთილმოწყობის სამსახური იპოდრომის ტერიტორიაზე ხეებს შეხავს. იპოდრომზე ორი წელია გზის მშენებლობა მიმდინარეობს. ტერიტორიის მფლობელი კერძო კომპანია კაპიტალ ინვესტია, რომელიც აცხადებს, რომ სამუშაოები მათი ნებართვის გარეშე მიმდინარეობს. პროექტში მერიამ კორექტირება შეიტანა, რომელზეც კაპიტალ ინვესტ ნებართვა არ გაუცია. პროექტში წერია, ვალდებული არის ინვესტ კაპიტალი გამოყოს ტერიტორია პროექტის შესაბამისად საბურთალოს და თამარაშვილის ქუჩების დამაკავშირებელი მონაკვეთისთვის. მეტი ხე დაჭირდებოდა იმ შემთხვევაში, თუ მთელი გზის სიგრძეზე ყველგან ხეები იქნებოდა. ეხლა ჩვენ გამოვდით ყველაზე უმტკივნეულო ადგილას, ერთი და მეორე გზის პარამეტრები, სიგანე არშეში. დაიწყეს უკანონო ონებართო მშენებლობა. თქვენ კარგად ხედავთ, რომ თითქმის ნახევარი გზა გაკეთებულია, მართალია დასრულებული არ არის და ორ შაბათ საერთოდ გამოგვიგზავნეს და ეს პროექტი. ეს სრულიად განსხვავდება. მე ეჭვება, ეს პროექტიც არა, ეს არის ფარათინა ქაღალდი. სტიქია სამეგრელოში წალენჯიხის რაიონის სოფელ ობუჯის მოსახლეობა გარე სამყაროს ამოწყვეტილი დატბორილია. სახნავსათესი მიწები და ეზოები დაზიანებულია. წალენჯიხიდან ბოლო ინფორმაციით ჩემს კოლეგას გურამ როგავას ვრთავთ. გურამ, რა ხდება ამ დროისთვის წალენჯიხაში? ჩვენ ამ წუთებში ვრჩებით წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სოფელ ობუჯში, რომელიც როგორც აღნიშნეთ, სტიქია მნიშვნელოვნად დააზარალა. დატბორილია ეზოები, საცხოვრებელი სახლების პირველი სართული და რაც ყველაზე მთავარი და მოსახლეობისთვის მტკივნეული პრობლემატური თემა, ეს არის განადგურებულია სახნავსათესი მიწის ნაკვეთები. მოსახლეობა შიშობს, რომ მოსავლის გარეშე დარჩება. სტიქიამ გაანადგურა სიმინდის ხანები, ვენახები ზოგიერთ ადგილას, ძირითადად დაბალი ზონის სოფლებში ნათესების ხელმა მთლიანად წაიღო. სოფელ მთელი ღამის განმავლობაში წვიმდა, წვიმა იმდენად ძლიერი იყო, რომ სოფლის მოსახლეობას ვაზის გადარჩენის იმედიც აღარ აქვს. დღეს დილიდან კი ჩვენ მიმყოფებოდით რამდენიმე სოფელში. სტიქიამ საკუთარი კვალი დატოვა სოფლებში ფახულანი, ჭალა, საჩინო და ჩქვალონი, თუმცა როგორც უკვე გითხარით, ყველაზე მეტად სოფელი ობუჯი დაზრალდა. სახლებში, სადაც წყალმა შეაღწია, დაზიანდა ავეჯი და საყოფაცხოვრებო ტექნიკა, ასევე დაიხოცა შინაური ფრინველი და პირუტყვი. ჩვენ ვესაუბრეთ ასევე წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთი სოფლის ფახულანის ერთმუნებულს ჯონი გოგოხიას, რომელიც აცხადებს, რომ ზარალის დაცვის შემდეგ მოსახლეობის დახმარება მოხდება, თუმცა პირველ რიგში მისი თქმით ხელისუფლება დაზიანებული გზების აღდგენაზე იზრუნებს და შიდა საუბნო გზები გარკვეულ მონაკვეთებზე მართლაც ძალიან ცუდ ვითარებაშია. მსუბუქი ავტომანქანით გადაადგილება იქ თითქმის შეუძლებელია. წყალმა ჩამორეცხა ქვა ღორღი ხის მასალა, თუმცა გაწმენდითი სამუშაოები ჯერ არ დაწყებულა. როგორც ფახულანის ერთმუნებულს აცხადებს, წყალმა რამდენიმე თვის წინ შეკეთებული გზებიც წაიღო. წალენჯიხის გამგებელმა მოინახულა უკვე დღეს დილიდან რამდენიმე სოფელი და მოსახლეობას ის დახმარებას პირდება. სტიქის ამსახველ კადრებსაც შეხება ჩვენი მაყურებელი, ამას მომდევნო საინფორმაციო გამოშვებებში იხილავს. მიუხედავად იმისა, რომ გზებზე გადაადგილება ნამდვილად შეზღუდულია, მეცხრე არხის გადამღები ჯგუფი ცდილობს სტიქით დაზარალებულ ყველა სოფელში ჩავიდეს. მადლობა გურამ. წალენჯიხიდან სტიქიაზე გურამ როგავა საუბრობდა. ლანჩხუთის რაიონის სოფელ გულიანში გზის საფარის დაგებამ მოსახლეობას პრობლემები შეუქმნა. ადგილობრივების განცხადებით გზის საფარმა ჯებირები ჩაშალა და მიწამ ცოცვა დაიწყო, რის გამოც ეზოებში ხეხილის ბაღები გახმა. სოფლის მოსახლეობა უხარისხოდ ჩატარებულ სამუშაოებზე საუბრობს. მათი განცხადებით გზა სამუშაოების დასრულებიდან 6 თვეში დაზიანდა. სამუშაოები კომპანია ნიუ ენერჯიმ ჩაატარა. საჭირო თამუძია და ისედა მწუწავი მიწა იყო ალაგალაგ და მე ტვირთმაზა იყო. ამ გზის გაკეთებაზე ჩემი ეწოდა ზიანდა, მაგალითად ეგლოვი ჩამომიღარა საავზე და ყველაფერი, მაგრამ მე ჩემს არბეზე გზა არ დაშვებული იყო და გარებული იყო ნორმალურად.
პირებმა, რომლებმაც 2012 წლის 1 იანვრამდე სტრასბურგის სასამართლოში საქმე მოიგეს, სააპელაციო სასამართლოს 1 ივლისამდე უნდა მიმართონ. 2012 წლის 27 მარტს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილება შევიდა, რომლის მიხედვითაც ევროპული სასამართლოს განაჩენი საქართველოს სააპელაციო სასამართლოებში გადასინჯვის ვადებს არეგულირებს. თუმცა იურისტები უკმაყოფილებას გამოთქვამენ, რადგან გასაჩივრების კანონით გათვალისწინებული ვადა არასაკმარისია. ადვოკატმა დავით ჯანდიერმა ახლახან შეიტყო საკანონმდებლო ცვლილების შესახებ, რომლის მიხედვითაც პირებმა, რომელთაც სტრასბურგის სასამართლოში საქმე აწარმოეს და განაჩენის გადასინჯვას ურთ თბილისის ან ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს 1 ივლისამდე უნდა მიმართონ. ვადის გასვლის შემდეგ შესაძლოა სტრასბურგის სასამართლოს განჩინება გადასინჯვას აღარ დაეგონ, დაექვემდებაროს. თუ კი ამ ვადაში მომჩივანი, რომელმაც მოიგო საქმე ან პროკურორი არ მიმართავს საქმის განახლების მოთხოვნით და განაჩენის გადასინჯვის მოთხოვნით, ასეთ შემთხვევაში შემდგომში დაუშვებლად იქნება მიჩნეული ეს საჩივარი. საქართველოს პარლამენტის წევრი და აღნიშნული ცვლილების ინიციატორი ზვიადგუკავა აცხადებს, რომ გასაჩივრების უფლება სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში დიდი ხანია არსებობს და 27 მარტს მხოლოდ ვადები დადგინდა. კანონში ცვლილება ევროსაბჭოს მინისტრთა კომიტეტისა და სტრასბურგის სასამართლოს აღსრულების დეპარტამენტის რეკომენდაციით შევიდა. მათ თქვეს, რომ ვადა უნდა დადგინდეს, მაგრამ ჩვენ შევთავაზეთ კონკრეტული ვადა, ერთწლიანი ვადა, რაზეც თქვეს, რომ ეს არის ბევრად უფრო მეტი, ვიდრე ჩვენ მოველოდით, ანუ გონიბურ ვადაზე ბევრად მეტი. ზვიადგუკავას არეთანხმება უფლება დამცველი ლია მუხაშავრია. იურისტი ფიქრობს, რომ სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში შესული ცვლილება მცირე ვადას აძლევს სასამართლოსთვის მიმართვის მსურველ ადამიანებს. 27 მარტიდან 1 ივნისამდე ეს არის 3 თვე და დაახლოებით 3 დღე. და თავად ეს ვადა 3 თვე და 3 დღე არის საკმარისზე მეტად მცირე შეზღუდული იმისათვის, რომ ადამიანმა ასეთი მოთხოვნა წარადგინა. იმპირებს, რომელთაც საქმე სტრასბურგის სასამართლოში 2012 წლის იანვრის შემდეგ მოიგეს, განაცხადის შეტანისთვის 1 წელი ან მეტი აქვთ, თუმცა ამჟამად 50 მოგებული საქმის ხელახლა განხილვისთვის განაცხადის შეტანა რამდენიმე დღეში, 1 ივლისამდე უნდა მოესწროს. ადიგენის მუნიციპალიტეტის სოფლებში ქართული ოცნების კამპანიის კარდაკარის მონაწილეებს მუშაობის შესრულებაში ხელს უშლიან. როგორც კარდაკარის მონაწილეები აცხადებენ, სოფელ ზარზმაში მოსახლეობა მარ შეუშვა, მის მიზეზად ზარზმელებმა პოლიციის მხრიდან ზეწოლა დაასახელეს. სოფელ ფხერხროში სამუშაოების შეწყვეტა კი კარდაკარის მონაწილეებს სოფლის გამგებელმა მოსთხოვა. ადიგენის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სიმონ პარუნაშვილმა მეცხრეებთან სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ აღნიშნული ფაქტების შესახებ არაფერი იცის. ათედან შორია. მიმყოფობდით სოფელ ზარზმაში, გასული უბანზე, სადაც უნდა საგვეტარებია კარდაკარის პროგრამა. დაქვდა სოფელი, არ შევიშვა სოფელში. იმიტომ რომ პოლიციის თანამშრომლები ამოვიდნენ და დააშინეს ხალხი. ზოგს დაჭერით მოკრებიან, ზოგს ძით მოკრებიან, ჩვენ არ ვიცით და სოფელმა აღარ მიგვიღო. სოფლის მოსახლეობა დაგვიხვდა პირდაპირ ცენტრში, იქ არის დიდი სახტარი, სახტარის წინ მივედით. ბოღონ მოგვეშვით, ნუ შეგვიქვით პრობლემას. გაფრთხილებული ვართ, არ შემოვუშვათ სახში და სოფელში ეს ხალხები. ამდენიშიც ამოვეთ რა გვექნა. მოვარდა კია ჭიღლაძე, გამგებელი, ხეროს გამგებელი. ერთი სამჯერ დამაჯაგავა გეეთრი აქედან, ო აღარ დაგინახოთ აქეთკენ ჩვენ. თქვენი თავიო, თუ არა გაგავწყელებთო. არაფერი გაძლევა, უშია და უფლება ხოლმე ურთენო. ჩემი თანამშრომლები არ აღწევს ახლა, შესამჩობ და გავარკვევდა პოლიციას არ აღწევს. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. მორიგი ტერაქტი დამასკოში რამდენიმე საათის წინ იუსტიციის სამინისტროს ეზოში მანქანების სადგომზე დანაღმული ავტომობილი აფეთქდა. ბოლო მონაცემებით დაშავდა 3 ადამიანი, დაზიანდა 20 ავტომობილი. მოსალოდნელი მორიგი აფეთქების შიშით სამართალ დამცველებმა შემთხვევის ადგილი 50 მეტრის რადიუსში შემოღობეს. გასული დღეღამის განმავლობაში სირიაში ძალადობას 140 ადამიანი შეეწირა. საერთაშორისო ზეწოლა სირიაში კრიზისს ვერ მოაგვარებს, მიიჩნევს სირიის პრეზიდენტი. ირანულ ტელევიზიასთან ერთსაათიან ინტერვიუში ბაშარ ასადმა განაცხადა, რომ შიდა დაპირისპირება ქვეყნის შიგნით უნდა მოგვარდეს. სირიის პრეზიდენტმა სირიის წინააღმდეგ სამხედრო ოპერაცია გამორიცხადა, ლიბანის სცენარის განმეორება შეუძლებლად მიიჩნია. ასადის განცხადებით, დასავლეთის ქვეყნები ცდილობენ კოფიანანის გეგმის განხორციელებას ხელი შეუშალონ იმ მოტივით, რომ შემდეგ ამაში სირია დაადანაშაულონ. ჰარმანზე ლიდერ სურგე ვა სიასადზე.
საერთაშორისო ზეწოლა ჩვენს პოზიციაზე გავლენას ვერ მოახდენს. ზეწოლის ქვეშ დიდი ხნის განმავლობაში ვიყავით და მას შედეგი არ მოუტანია. Არც მომავალში მოიტანს. მთავარია ეროვნული ერთიანობის შენარჩუნება, უნდა გადავლახოთ შიდა უთანხმოება. ეს ჩვენი შიდა პრობლემაა და უცხო ქვეყნებს არ ეხება. სირიის საკითხი იქნება განხილვის ერთ-ერთი მთავარი საკითხი ჰილარი კლინტონსა და სერგეი ლავროვის შეხვედრაზე სანქტ-პეტერბურგში. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი რუსეთის სიდიდით მეორე ქალაქში ეკონომიკურ ფორუმზე დასასწრებად ჩავიდა, რომელიც დღეს გაიხსნება. ვიზიტის პირველ დღეს ილარი კლინტონმა სანქტ-პეტერბურგში მეორე მსოფლიოს მონუმენტი მოინახულა. ხალხი შეერთებული შტატების პირველი დიპლომატი ჟენევაში გაემგზავრება, სადაც სირიის საკითხზე საერთაშორისო კონფერენციას დაესწრება. ჟენევაში სერგეი ლავროვიც ჩავა. შეერთებული შტატების უზენაესმა სასამართლომ პრეზიდენტ ობამას მიერ ინიცირებული ჯანდაცვის სკანდალური რეფორმა დაამტკიცა. ახალი კანონი ჯანდაცვის სფეროში სახელმწიფო დაფინანსების გაზრდას ითვალისწინებს. გეგმის მიხედვით ქვეყანაში 2014 წლამდე მოსახლეობის უმრავლესობა ჯანმრთელობის დაზღვევას მიიღებს, მათ შორისაა 30 მილიონი ამერიკელი, რომელიც ამჟამად დაზღვევის გარეშეა. ახალ კანონს რესპუბლიკელების კრიტიკა მოჰყვა. მიტ რომნის განცხადებით, ობამას ჯანდაცვის პოლიტიკა ქვეყნის ეკონომიკას საფრთხეს შეუქმნის. გაპრეზიდენტების შემთხვევაში რომნი კანონის გაუქმებას აპირებს. ჩილეში სტუდენტებსა და პოლიციას შორის შეტაკება მოხდა. მაღალი სასწავლო გადასახადისა და განათლების ხარისხის გასაპროტესტებლად სანტიაგოს ქუჩებში ათასობით სტუდენტი გავიდა. ისინი ხელისუფლებისგან უფასო განათლებას მოითხოვდნენ. სტუდენტების მოთხოვნას იზიარებენ მასწავლებლებიც. აქციის დასაშრელად სამართალდამცავებმა წყლის ჭავლი და ფრთხემსადენი გაზი გამოიყენეს. სტუდენტების საპროტესტო ტალღა ქვეყანაში ერთი წლის წინ აღორდა. სწავლების გადასახადი ჩილეში მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მაღალია. მასშტაბური საპროტესტო აქცია სეულში, სამხრეთ კორეის დედაქალაქში საკანონმდებლო ორგანოსთან სამუშაო პირობების გაუმჯობესების მოთხოვნით 30,000-მდე ადამიანი შეიკრიბა. ისინი მთავრობას შრომის კოდექსის გადახედვისკენ მოუწოდებენ. აქცია სანქცირებული იყო და პოლიციასთან შეტაკების გარეშე დასრულდა. მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში დემონსტრანტები პერმანენტული გაფიცვებით იმუქრებიან. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით. ზუსტად 3 საათზე დაბრუნდებით, დაგველოდეთ დარჩით ჩვენ სახლზე.